დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 359 გადასწრებით დანაშაულის შეტევის კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა მელია სასამართლომ წულუკიანის კომისიის მოთხოვნის შეუსრულებლობის საქმეზე დამნაშავეცნო. მოსამართლე ნინო გალუსტაშვილის გადაწყვეტილებით მელიას 8 თვით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა და 2 წლის ვადით თანამდებობის დაკავება აეკრძალა. ამასთან 2019 წლის განაჩენით აღუსრულებელი სასჯელი ჯარიმა 25,000 ლარი დღევანდელ განაჩენს დაემატა. 2019 წლის განაჩენით მელია სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებაში ცნეს დამნაშავედ. სასჯელის სახელმწიფოდ განისაზღვროს 8 თვით თავისუფლების აღკვეთა. მას 2 წლის ჩამოერთვა სახელმწიფო სამსახურის დანიშნული თანამდებობის დაკავების უფლება. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 59 კანონის მე-5 ნაწილის თანახმად აღგანაჩენით დანიშნულ სასჯელს დაემატოს თბილისის საქალაქო სასამართლოს 2019 წლის 2 დეკაბრის განაჩენით დანიშნული სასჯელის მოხდენი ნაწილი. ჯარიმა 25,000 ლარის ოდენობით. განაჩენის გამოცხადებას არ დასწრებია ბრალდებული ნიკა მელია, რადგან ის მოსამართლე ზვიად ჩვანგირაძისთვის წყლის შესხმის გამო სხდომათა დარბაზიდან გაძევებულია. მას არც საბოლოო სიტყვის უფლებით უსარგებლია. სხდომის დასრულების შემდეგ მედიასთან კომენტარები გააკეთეს საქმის პროკურორმა და ნიკა მელიას ადვოკატმა. გიორგი კონდახაშვილის თქმით, მელიას მიმართ გამოტანილი განაჩენი პოლიტიკურია. პროკურორი ნათია თათიაშვილი კი ამბობს, რომ საქმეში არსებული მტკიცებულებებით გამამტყუნებელი განაჩენის მოლოდინი ჰქონდა. დღევანდელ სასამართლო პროცესზე სასამართლომ გამოიტანა განაჩენი დროებით საგამოძიებო კომისიის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობის ფაქტზე. განაჩენის სახით მას განუსაზღვრა 8 თვით თავისუფლების აღკვეთა და 2 წლის ვადით აუკრძალა თანამდებობის დაკავების უფლება. ამავდროულად ვინაიდან სახეზე იყო განაჩენთა ერთობლიობა, რადგან 2019 წლის განაჩენით ნიკანორ მელიას განსაზღვრული ჰქონდა ჯარიმა 25,000 ლარის ოდენობით, ეს განაჩენი იყო აღუსრულებელი, მას არ ჰქონდა აღნიშნული ჯარიმა გადახდილი, მიმდინარეობდა საავსრულებო წარმოება, აქედან გამომდინარე სახეზე იყო განაჩენთა ერთობლიობა და შესაბამისად აღნიშნული განაჩენი დაემატა დღევანდელ მიღებულ განაჩენს. ეს კიდევ ერთხელ მოწვევს იმას, რომ რაც არ უნდა იკითხონ და წერონ და რა განაჩენიც არ უნდა გამოიტანონ ნიკა მელიასთან მიმართებით, ეს არის წმინდა წყლის პოლიტიკური გადაწყვეტილება. ნიკა არც ადრე აპირებდა და არც ახლა აპირებს აღნიშნული განაჩენით მასზე დამოკიდებული სასჯელის, ასე ვთქვათ, აღსრულებას, რაც შეეხება ჯარიმას, რაც შეეხება თავისუფლების აღკვეთას, იგი ორჯერ არის დაპატიმრებული. დღეს საერთოდ გამომართლებელი განაჩენიც რომ დაეყენებინა, მოგეხსენებათ ნიკასთან მიმართებით არის დაპატიმრება გამოყენებული და ჯერ კიდევ წინ გვაქვს ჩვენ მოსამართლის წყლის შესხმის ფაქტზე სასამართლო განხილვა, თუმცა რაც ნიშანდობლივია, აღნიშნულ საქმეში მოსამართლეს საერთოდ არ არის გამოკითხული და საერთოდ არ ინტერესებს პროკურატურის პოზიცია შეურაცხყოფილი არის თუ არა მოსამართლე. სასამართლოს მიერ მიღებულ განაჩენს ბრიფინგით გამოეხმაურდნენ კოალიცია ცვლილებისთვის წევრები, რომლის 3 ლიდერი ახლა პატიმრობაშია. მათი თქმით, ბრძოლა ივანიშვილის წინააღმდეგ გაგრძელდება. ივანიშვილის რეჟიმი და მისი წარმომადგენლები ცდილობენ იმ წინააღმდეგობის მაგალითს, რასაც და არ თანამშრომლობის მაგალითს, რასაც ქართული ოპოზიცია ყველა პარტიის ლიდერი სამაგალითოდ ახორციელებს გატეხოს. გამორიცხულია თანამშრომლობა რეჟიმთან, რომელსაც მხოლოდ ერთი საფუძველი და ერთი ამოცანა აქვს. მათი ამოცანა არის საპროტესტო მუხტის გატეხვა, ოპოზიციაში დაპირისპირება და ასევე თითქოს წარმოაჩინოს, რომ პოლიტიკური პატიმრების მსხვერპლი არაფერს წარმოადგენს პროტესტისთვის. ეს არის პირიქით. ამისი პასუხი უნდა იყოს მეტი რწმენისა და мотиваციის გაჩენა იმ ხალხში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვინც ვიბრძვით ამ ქვეყნის თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის და ამის ნათელ მაგალითს ნიკა მელია, გივი თარგამაძე, ნიკა გვარამია, სხვა პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც უკვე ციხეში არიან წასულები, ძალიან აქტიურად გვაძლევენ. ასევე გვაძლევს ამის მაგალითს ის 50-ზე მეტი სინდისის პატიმარი და მათ შორის ქალბატონები, რომლებიც ამდენი თვის განმავლობაში უკვე საპრობილეში ყავს ბიძინა ივანიშვილს და ვერ გატეხეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, არა თუ გავუტყდებით, არამედ კიდევ უფრო მეტი мотиваციით გავაგრძელებთ ბრძოლას რეჟიმის წინააღმდეგ და გამარჯვება ბოლოს მაინც აუცილებლად ჩვენს ქვეყანას დარჩება. კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთი ლიდერი ნიკა მელია წულუკიანის კომისიაზე ახსნა განმარტებისთვის იყო დაბარებული, სადაც არ მივიდა. მას აღკვეთის ღონისძიების სახით 50,000 ლარიანი გირაო შეეფარდა, რაც მელიამ არ გადაიხადა. ამის შემდეგ მას გირაო პატიმრობით შეუცვალეს, თუმცა სასამართლო გადაწყვეტილებამდე ერთი დღით ადრე ის ადმინისტრაციული წესით დააკავეს. ნიკა მელიას წინააღმდეგ კიდევ ერთი სისხლის სამართლის საქმეა აღძრული მოსამართლისთვის წყლის შესხმის ფაქტზე.